რუსთაველის პროსპექტზე გაიქვა კერამიკული ფილები, რომლებსაც იქნება დატანილი ნომრები, ვეფხისტყაოსანიდან აფორიზმები ქართულ და ინგლისურ ენებზე და თავაქარაშვილის ილუსტრაციები ვეფხისტყაოსანის თემაზე. Ქონდა რამოდენიმე იდეა პატარ-პატარა ქუჩების, ინო გურღულიას მაგალითად, სადაც იქნებოდა სიმღერები გამოტანილი ამ ფილებზე, ფალიაშვილის ქუჩაზე, გალაქტიონის ქუჩაზე. მაგრამ ისე მოხდა, რომ ორი წლის წინ დაემთხვა, რომ რუსთაველის იუბილე იყო და იმ იუბილესთან დაკავშირებით გავაკეთეთ ნამუშევრები, რომლებზეც დავიტანეთ ვეფხისტყაოსანიდან ეს მინიატურები. ვერე უკვე მოგვეწონა იდეა, რომ მოდი გავაკეთოთ რუსთაველის პროსპექტისთვის ერთი ფილა და აქედან შეიქმნა უკვე ეს პროექტი. ყველა ნახატი და დეტალი, რაც ფილებზე არის გამოყენებული, შეირჩა კონკრეტულად ვეფხისტყაოსანისთვის შექმნილი წიგნებიდან. სხვადასხვა ავტორების მიერ შესრულებულია ეს ორნამენტებიც, ჩანახატებიც, რომლებიც მერე უკვე გამოვიყენეთ უშუალოდ ფილებზე. პროექტზე იმუშავა ნატა გიგინეიშვილმა, მარიამ ჭელიძემ და ნათია პაპუაშვილმა, რომლებმაც შექმნეს წარწერები, ნახატები, თვითონ ფილები. ასევე დაგვეხმარა პროექტის განხორციელებაში ქალბატონი მანანა ანთაძე, რომელმაც მოგვიწია ვორდროპების ინგლისური თარგმანი. დაგვეხმარა ბატონი თეიმურა სტოიაშვილი, რომელმაც მოგვაწოდა უშუალოდ ეს აფორიზმები ამოგვარჩევინა. პროექტი არის საგანმანათლებლო ქართველებისთვისაც და უცხოელებისთვისაც. შეგიძლიათ გაისეირნოთ რუსთაველზე, გაეცდოთ ვეფხისტყაოსანიდან აფორიზმებს და დაათვალიეროთ მამუკა თავაქარაშვილის მინიატიურები.